რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში ასტროლოგიური საათი ლია ბარათაშვილთან ერთად. გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო. ვაგრძელებ ჩვენ გადაცემათა ციკლს. ცოტა პატარა ჩავარდა ქონდა. მადლობა ყველას, ვინც მომიკითხა. და დღეს სტუმარი გვყავს გიორგი ლობჟანიძე, ასტროლოგი, ახალგაზრდა ასტროლოგი და დღეს გვინდა ვისაუბროთ ჩვენთვის ასტროლოგებისთვის ყველაზე საყვარელ თემაზე, ну, იმიტომ რომ ჩვენთვის ყველაზე ახლო ენერგიებია, ეს არის ურანზე. და არა მარტო ჩვენთვის არის ახლობელი ენერგიები, ეს დღეს ეს ძალიან აქტუალური ენერგიები გახდა და ძალიან გავლენიანი ენერგიები გახდა საზოგადოებაში და ჩვენ ვხედავთ, ხილვადად ვხედავთ იმ მოვლენებს, რაც ხდება საზოგადოებაში. რა თქმა უნდა, ბევრმა არ იცის, რომ ეს ურანის გავლენაა და ურანის ენერგიებია, მაგრამ ჩვენ ხო ხვდებით და აი ამ ურანის ენერგიებზე გვინდა რომ ვისაუბროთ დღეს. რატო გახდა? ყოველთვის არსებობდა ურანი, ყოველთვის იყო, ხო, და ცალკეული ადამიანები გძნობდი ძალიან კარგად, ხო? Ну, ეს ძალიან ცნობილია ხა, ვისაც ასტროლოგიურ უკაში ეს გამოკვეთილი აქვს, არა მარტო ასტროლოგიურ უკაში, არამედ უფრო მოწინავე ადამიანები ყოველთვის გძნობდნენ ამ ენერგიებს, მაგრამ უცებ აი ასე დაგვესხა თავს და ყოველასთვის გახთა ძალიან აქტუალური ენერგია. და რა ხდება და როგორ ხდება, რომ გაიყვეს მსმენელი იმაში, რომ რატო ხდება ესეთი რაღაცები ჩვენ საზოგადოებაში და ჩვენ ცხოვრებებში და ცალკეული ადამიანის და პიროვნებების ცხოვრებაში. მადლობა უპირველეს ყოვლისა მოწვევისთვის. თემა ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ მოდით ცოტა შორიდან დავიწყებ მეც საუბარს და თქვენს, რა თქმა უნდა, შემოხვალთ შემდგომ უკვე დიალოგში. ჯერ მარტო ურანის აღმოჩენაც ძალიან საინტერესო იყო. ისტორია რო გავიხსენოთ, ხა ჰერშალმა აღმოაჩინა, სწავლულმა მეცნიერმა, და ჰერშალის პლანეტას უწოდებდნენ, რომელიც ჯორჯ მესამის საპატივცემულოდ იყო და ჯორჯის ვარსკვლავადაც მოიხსენიებდნენ ხოლმე ალტერნატიული ვერსიით. და თან პირველი პლანეტა, რომელიც ტელესკოპით აღმოაჩინეს, და მთელი აი ამ პერიოდების განმავლობაში ცალკე ასტრონომები, შემდგომ უკვე ცალკე ასტროლოგები აკვირდებოდნენ და ეს არის აი მუდმივად პროგრესირებადი, მე ვიტყოდი, და ისეთი პლანეტა, რომლის აი არაორდინალური, ხო, აი ამ უცნობაც საკმაოდ ჭირს და ცალკეულ შემთხვევებში, სიტუაციებში არის საკმაოდ რთულად პროგნოზირებადი. ჩვენ ვხედავთ მით უმეტეს დღევანდელი მატერიალური სამყაროდან გამომდინარე, რომ ურანული ეს ჩანაფიქრიც თუნდაც ჩვენ რო გავიგოთ და რომ მივხვდეთ, მე დადებითი კუთხით წავიწყოთ, ანუ დავიწყოთ, ანუ რაზე შეგვიძლია ყურადღების. რა თქმა უნდა, დადებითი ორივე მხარეგან ვიხილოთ. ორივე მხარეგან ვიხილავთ და ძალიან ბევრს ეშლება ეხა დღეს, როცა ურანს დაინახავენ ხოლმე, მაინც და მაინც მიაწერენ ხოლმე იმას, რომ აი ურანია და აქ შეიძლება რაღაც არასასიამოვნო იყოს სიტუაცია განვითარებული, მაგრამ პირიქით ვიტყვი, ანუ გააჩნია ჯერ ესეთი ურანის მდებარეობას ასპექტებს და შემდგომ უკვე ზოგადად ურანმა მოულოდნელად და უცაბედად შეიძლება იმდენი არგუნოს და მისცეს ადამიანს, ან ცალკეულ კოალიციას, ჯგუფს, არ ვიცი ხა ვის როგორ და რანაირად, რომ შეიძლება არც მოელოდებოდეს ამას არც ხელმძღვანელი, არც მომუშავე პერსონალი და არც არავინ. თუ მიყვებიან იმ ცვლილებებს, რასაც თავაზობს ურანი. კი, რასაც ურანის თავაზობს. ოღონდ, ну, საქმე იმაში მდგომარეობს, რომ თვითონ აი მენტალურ დონეზე ურანი რომ გავიაზროთ, ხომ? მის გააზრებას ჭირდება შესაბამისი ადამიანის ასევე მენტალური განვითარება, მენტალი სულიერებაც ეს საჭიროა. დონე აუცილებლად საჭიროა ეს. ეხა ფიზიკურ დონეზე ურანი ცოტა სხვანაირად ვლინდება კიდე. იმიტომ რომ ვიღაც შეიძლება ეხა აი მაგალითისთვის, აი ფიზიკურ დონეზე ყოველთვის ურანი ურაზე მახსენდება ხოლმე, რა იცით, რომ ეხა წამცენარეებიდან ხო ურანი მართავს გველთევზას რა ელემენტარულად. ეხა წარმოიდგინე, თან გველია, თან თევზია, ხო? აი რაღაც ისეთი ამოუცნობი რამ არის, რომ აი ვერ მიხვდები კიდე შეუერთებელი შეერთება, ასე ქვია. რა, ანუ აი ისეთ რაღაცას დახატავს, რომ შეიძლება უცბად რა უნდა, ან სიტყვაზე როგორ ამოვიცნო, ხო, რა რა რას მეუნება, ან რა ფიმისი ფიზიკურობა რას მოუწყებს, ხო? ძალიან ცნობის მოყარეც არის ეს, უნდა ვიცოდეთ. კლასიკური სიტყვა ურანთან დაკავშირებით არის დივიაცია, ანუ ნორმიდან გამოსვლა. კი ბატონო. ხო, და ყოველ ჯერზე ნორმიდან გამოვყავართ, მაგრამ შეიძლება პლუსით იყოს, შეიძლება მინუსით გააჩნია რაზეა. ზოგადად როგორი მომენტია, ხა კიდე იცით, რომ საერთოდ ურანულ ეპოქაზე, როდესაც ამახვილებთ ჩვენ ყურადღებას, ხო, ყოველთვის უნდა ვიცოდეთ, ჯერ კარგად უნდა გქონდეს გააზრებული ის მდგომარეობა, ის რაშიც ჩვენ ვიმყოფებით, ანუ რა გარემოშიც ჩვენ ვართ, იმიტომ რომ თუ გარემოს ჩვენ ფეხი სულიერების კუთხით კარგად არ ავუწყვეთ, ხო, ისე უბრალოდ
ძალიან რთული იქნება. მე მესმის ახლა ყველა ადამიანის, იმიტომ რომ ჩვენ ურანულ სამყაროში დიდი ხანი არ არის ჯერჯერობით, რაც გადასული ვართ, ამიტომ როდესაც ეს კლასიკურ ასტროლოგიაშიც ასეა ზოგადად, როდესაც ნიშანი თავის 30 გრადუსს ამთავრებს და შემდგომ უკვე იწყება ახალი 30 გრადუსიანი ათვლა, პარალელს ვაკეთებ, ოღონდ მიხვდებით ხა თქვენ ისი პარალელს გაკეთებაც მინაც, აი ეს პირველი საწყისი გრადუსები 0 გრადუსი განსაკუთრებით 1 2 ასე, ეს არის ყოველთვის კრიტიკული. ანუ ამის გაცნობიერება ხო ზოგადად მასას ყოველთვის ანუ მოსწავლია იმ მომენტში, არის მოსწავლე, ანუ სწავლა, ადაპტირება ხდება ამ ენერგიების მიმართ, ხადია, იმიტომ რომ ძნელია ხო? კი ბატონო, ანუ ჩვენ გვჭირდება შეგუება ამ პროცესებთან, მაგრამ თვითონ ურანულ ენერგიას იმდენად დაჩქარებული აქვს ეს მოვლენები, რომ ადამიანებიც ესეც მესმის, ასევე ვერ ასწრებენ აღნიშნულთან ადაპტირებას. იმდენად სწრაფად ვითარდება დედამიწაზე ახლა კოსმოლოგიური კუთხით მოვლენები. მესმის, ანუ ყველაფერი გასაგებია, თუმცა ჩვენ თუ ცოტა ცივი გონებით არ გავაანალიზეთ და გავიაზრეთ, ისე გამოგვია ყოველთვის ის, რასაც დღეს ხედავთ. ანუ აზრთა შორისი დაპირისპირებები, ეს შეიძლება იყოს მაგალითად ნგრევა, კი ბატონო, იმიტომ რომ ნებისმიერ დაპირისპირებას, კი, ეს სახალხო აქციები და ხა ჯერ ესეთი რევოლუციონერია, ხო, ყველაფერს თავი დავანებოთ და ხა თან როგორი რევოლუციონერია, რომ ჯიუტია არ გალატობს თავის იდეას და მაქსიმალურად ცდილობს, რომ მოგაწოდოს ის, რაც აქვს ჩანაფიქრი, ხო, ეს ჩაფიქრებული, ხო? თუმცა ჩვენ თუ კარგად აი არ გავიაზრეთ, აი მენტალურ გააზრებას მაგიტომ აქვს ყველაზე დიდი მნიშვნელობა. ისე ვერაფერს ვერ დაუპირისპირებთ აი ამ მასას, იმიტომ რომ ეს მასა აი ურანული დეგრადაციიდან გამომდინარე უკვე შეიძლება გადაიქცეს ბრბოდ, ფაქტობრივად უმართ. მოდი გიორგი, რომ ეხლა რადგანაც ეხლა მაყურებელი ისეთი გვისმენს, რომელიც ასტროლოგიაში არ ერკვევა და მარტო აი ჩვენი ლაივებით ხო იწყებს გარკვევას ასტროლოგიაში, მოდი მკაფიო ხაზი გავავლოთ იმას შორის, მკაფიო თუ თხრათ მაყურებელს, რომ კი მატერიაში ურანმა შეიძლება ძალიან დამანგრევლად იმუშაოს და მუშაობს 80% შემთხვევაში, მაგრამ არის მისი დადებითი მხარეც და თვითონ პერსონები, ადამიანები, პერსონები არიან ზოგი ადამიანი, ვინც დადებითად იღებს ამას და ამის სიმპტომატიკა არსებობს და ეს სიმპტომატიკა დავასახელოთ და არის ვინც იღებს ნეგატიურად და ის სიმპტომატიკა დავასახელოთ, რომ ადამიანმა მიხვდეს, რომ აი ეს ელექტროშოკის ენერგიებზეა რაღაცა აწუხებს შიგნიდან, მაგრამ მიდის ერთი მიდის გრევით და ერთი მიდის სხვანაირად. აი ეს სიმპტომატიკა დავასახელოთ, რომ გასაგები იყოს უფრო მსმენელისთვის. მოდი ესე დავიწყებდი, მაშინ ცალკეული რაღაც მაგალითებიც უნდა მოვიყვანოთ. აუცილებლად. ხა, იგივე მაგალითი თუნდაც ეხა უნივერსიტეტის ამბის, ხო? თუნდაც შეგვიძლია ხა ამაზე გავამახვილოთ ყურადღება. უარყოფითი კუთხით ეხა რაც მოხდა ამ დღეებში, ანუ ადამიანები გამოხატავენ საკუთარ პროტესტს, მაგრამ ამ პროტესტს შეიძლება არ კონდეს არანაირი ხაი როგორ თქვა, ვერავინ ვერ აკავებს, ვერავინ ვერ აჩერებს. ანუ ადამიანს შეუძლია რომ საზოგადოებაში ყველაფერი იკადროს იმის გამო, რომ მიაღწიოს და დადოს რაღაც შედეგი. ანუ ეს არის ნეგატიური გამოვლენა. ხა არ ვაკნინებ არავის. უბრალოდ მე ისიც თქმა მინდა, რომ შეიძლება არ იყოს თუნდაც ეს უნივერსიტეტის ამბავი, შეიძლება იყოს რაღაც ნებისმიერი სხვა ამბავი, თუნდაც აი ნებისმიერი. არა, ეს კარგი მაგალითია უნივერსიტეტის მაგალითი, იმიტომ რომ ურანი არის კოლექტიური პლანეტა. როგორც ცალკეულ ადამიანზე მოქმედებს, კოლექტიურ პროცესს მართავს არაჩვეულებრივად. ერთი თუ წამოვიდა კოლექტიურ პროცესში, მე ეს უკვე იღებს ჯაჭვური რეაქციის ხასიათს. კი, ჯაჭვური რეაქცია ხა, კი ბატონო, ეს სწორად აღნიშნეთ თქვენ და შეიძლება ეს იყოს ნებისმიერი აქცია, მაგალითად, რომელი საჯარო აქციაც ეს მსვლელობაც ემსგავსება უკვე უმართავ პროცესებს. ანუ მე თავიდანვე რამდენიმე წუთის წინ იმიტომ აღვნიშნე და გავუსვი ხაზი რას კონკრეტულად, რომ როდესაც ადამიანებს არ ყოფნით შესაბამისი, აი შეიძლება მარტო გააზრება, აი ხა ურანი ატომ არის მერკურის უმაღლესი ოქტავა, ხო? იმიტომ რომ ურანი წვდება ისეთ სიღრმეებს გააზრების დონეზე, რაც შეიძლება ხა ჩვეულებრივმა ადამიანმა უცბად ვერ მიიღოს და ვერ შეწუდეს ამ ყველაფერს. მაგრამ როდესაც ჩვენ ახლა აი ნახეთ რის თქმა მინდა საბოლოო ჯამში, ურანის აი ამ ბრბო როდის იქცევა ბრბოთ, ხო? როდესაც უკვე მათ არანაირი არც აზრი, არც რეალური განვითარება, რიჩი დაიწყეს ისიც არ აქვს. არიციან, ხო? ამიტომ ეს უბრალოდ ანგრევენ და მორჩა. ანგრევენ და მორჩა და ანუ იდეოლოგია რაში მდგომარეობს, როცა თან მე დაკურებული ვარ, როცა ასეთ ადამიანებს, ხო, ჩვენ თუნდაც საუბრობთ, აი სადებატოთ ვიწევთ, ან სადისკუსიოთ, ოღონდ ეხა ჩხუბის ფარგლებში არა, თუნდაც ამაჩი იბადება, ჭეშმარიტება, ხო, მშვენიერი გამოთქმა არსებობს. ანუ აღიზიანებთ უკვე, ნახეთ. რა
პროცესს აქცევს დესტრუქციულად. ანუ შენ თავაზობ კონსტრუქციულ გადაწყვეტას, რომ მოდი დავჯდეთ, ვილაპარაკოთ და ისა და ის დესტრუქციულად მიიღავს პროცესს. კი, ანუ აი დესტრუქციაში რა იგულისხმება, ხო? ჯერ მარტო არც სიამოვნებს, როდესაც ესაუბრები ალტერნატიულ რეალობაზე, რომ რაღაც შეიძლება სხვანაირად იყოს. და ამ სამაგალითოდ რა მოყავთ ხოლმე მე, ხო, რომ აი შენ მაგალითად ჩამორჩენილი ხარ, ან ბრჭყალებში გოიმიხარ სიტყვაზე, ან შენი აზრი. ეს უთა სატურნის ტერმინოლოგია. კი ბატონო, ცოტა ხისტად ოღონდ და ცოტა ხისტად, ცოტა რა კარგად ხისტად. ანუ ურანი მაგას კი ემსახურება, რომ სატურნის მოძველებული რაღაცები დაანგრიოს, ანუ მოძველებული ურთიერთობები, მოძველებული რეტროგრადული რაღაცები, კი, მაგრამ ყოველთვის ხო იდეის დონეზე რაღაც ახალს გთავაზობს. შენ როდესაც ანგრევ ნეგატივურ გამოვლინებაში, ასეა, რომ ანგ კი ბატონო დაანგრიე. არ მოგწონს რექტორი უნივერსიტეტი, მოდი დავანგრიოთ, გადაუაროთ, ხო? არ მოგწონს, ხო? მაგრამ შემომთავაზე რაღაც ალტერნატიული, შემომთავაზე რაღაცა პოზიტიური, ოღონდ ისეთი, რომელიც აკმაყოფილებს რაღაცა მონაცემებს, ხო? ეხლა ასე დავანგრიო და ეს არ არის მოწინავე საქციელი. ხო, ანუ თან ნახეთ როგორი მომენტია, დაანგრევა ერთია, მაგრამ ზოგადად ურანი უპირისპირდება ხოლმე კიდე აი სიძველეში ხარ, აშერება იგულისხმება, რომ ტრადიციები შეგვიძლია ალბათ, ხო, იგივე. აი პირველ რიგში ტრადიციები. ამ საუკუნეში ალბათ კირჩხიბები ყველაზე მაგარად დაჩაგრულები არიან და რეალურად, იმიტომ რომ აი სერიოზულ წნევში არიან სიმართლე, განსაკუთრებით ესეთი ტრადიციული კირჩხიბები, ვინც არიან ცოტა, რომლებსაც მართლა ხასიათი აქვს. მე არ მივეკუთვნები მას. ხო, ვისაც, ну, ხა, ვისაც ხასიათი აქვს რა რეალურად ეს თვისებები, იმიტომ რომ ფაქტობრივად გამოდის, რომ აი განსაკუთრებით კიდე ცოტა შეიძლება ეხა ეს კრიტიკულია ეს, მაგრამ უნდა ვთქვა პრინციპში, რომ აი 2020 წლიდან ასე ახალი ხაზი გაივლო ფაქტობრივად, აი ეს იუპიტერ სატურნის შეერთებაზე მერწყული ზოდიაქოს ნიშანში, აი 2050 წლამდე დაახლოებით რა პერიოდებიც იქნება, კიდევ ბევრი რაღაც დრო მოჭმული ჩაივლის, ძალიან ბევრი დაპირისპირება შეიძლება იყოს ასევე ხალხ შორის და იცით რა არის, ჩვენ ამ ყველაფერს თუ პირდაპირ ვიტყვი რომ მომზადებული თუ არ შევხვდით რამენაირად, ხო? შეიძლება. რა არის ამისთვის საჭირო? არა, ამისთვის ეხა ვიტყვი, მაგრამ დავამთავრებ, შეიძლება უბრალოდ რა, თუ მომზადებული არ შევხვდით, საოცრებით შესაძლებელია რომ ბევრი ისეთი მართლა აი რაზეც ჩვენ გავართ ძირიც, წალეკოს რაზეც გავართ რა, რაც თქვი რა და ამისთვის საჭიროა უპირველეს ყოვლისა ჩემი როგორც ფსიქოლოგის, ამე ფსიქოლოგიც ვარ თან მით უმეტეს პროფესიით და როგორმე აუცილებლად უნდა დავსხდეთ ყველა ძალები, ნუ ვინ რას ფიქრობს ხა არ ვიცი, ვის რა შეხედულებები აქვს, მაგრამ მე მგონია ყველგან და ყოველთვის რომ საუბარი არის ერთ-ერთი გამოსავალი. საუბარი და განვითარება. იმისთვის რომ გიორგი, იმისთვის რომ შენ ოპონენტი დაგიჯდეს სასაუბროთ, ხო? როგორც მინიმუმ შენი დონე განვითარების უნდა კონდეს ოპონენტს. თუ ოპონენტს არ წაუკითხია ორი წიგნი, თუ ოპონენტს არ უნდა განვითარდეს და ის იძულებულია მე შენ დაგიპირისპიროს შენი რაღაცა მენტალური აზრს და უპირისპიროს ფიზიკური ძალა. ეს მაგაზეა საუბარი, რომ აქ ურანი არის ის ურანი არის თაობის მენტალური პროგრამა. მენტალური პროგრამა. შესაბამისად, იმისთვის რომ შენ გახვიდე და პოზიტიურ ნაწილზეც ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, გახვიდე აი ამ ურანის დონეზე, პირველ რიგში რა არის? ელემენტარული სწავლა და ფიქრი. ელემენტარული. რომ აი ეს მერკურიანული ცოდნა, ხო, დღეს მერკურიანულ ცოდნაში ვარ, ტესტები, ანუ სწორია, არასწორია, რომ ეს და ფიქრია საჭირო პირველ რიგში. ხო? და დღეს კიდე იმისთვის რომ ნახე ამას, ხო, უკან თავისი მიზეზი აქვს. იმისთვის რომ საზოგადოება მარტივად იმართებოდეს, ხო, აი ეს ჩამოჭრეს საერთოდ სწავლა, რადონის სწავლა დღეს, ხო? ანუ ჩამოუჭრეს ახალგაზრდობას აი ეს ფიქრი. და შესაბამისად ის ენერგია მაინც არსებობს, ხო? და როგორ გამოხატავს იმას? აი სწავლასთან დაკავშირებული ამები ახსენეთ ეხლა და ჩვენ, ну, ჯერ არა, მაგრამ რამდენიმე წელწადში გველოდება იგივე ურანის შემდგომი ინგრესია ტყუპების ზოდიაქოს ნიშანში, ხო? დარწმუნებული ვარ, რომ ტელემას მედიას სივრცესაც სწავლების საკითხებიც სერიოზულ რეფორმებს განიცდის. მაგრამ მე არ ვიცი რა რეფორმა, ანუ თუ ეხლა ყოველ შემთხვევაში ისეთი რეფორმები იქნება, რომ როგორც ვითარდება ეხა მაგალითად დღეს ზოგადად, როგორ უნარგულთაც ვითარდებით
რა ვიცი ხა რა შედეგი უნდა მივიღოთ ხო მაშინ მაშინ მანდაც ხა რთული იმის არის აქ პროგნოზის კუთხით საკმაოდ რთული სათქმელია ხა რა შეიძლება იყოს და როგორი ხა ამ შემთხვევაში მაგრამ მე მინდა დარწმუნებულო თქვენს გინდათ და ყველა ნორმალურ ადამიანს რომ ის კანონები ის რეფორმები გატარდეს თუნდაც განათლების სისტემაში და ყველგან ყველა სფეროში რაც ურანის აი ამ ლეველს დონეს ეგრეთ წოდებულს შეესაბამება ამისთვის საჭიროა წერა ბევრი კითხვა ბევრი მსჯელობა ალტერნატიული აზრების მოსმენა და სხვა აკადემიურობა რა აკადემიურობა მაინც მივდივართ სატურნთან რატო იმიტომ რომ ურანი და სატურნი წყვილია ყოველთვის ეს არის წყვილი რა ეს კარგია და ნორმალურია როცა ადეკვატურად ხდება რაღაცა ძველი დაინგრა მაგრამ იმის საფუძველზე რაღაცა ახალი საფუძველი ჩაიყარა ისევ დაინგრა რაღაცა ძველი უკვე დრომოჭმული იქ ახალი თუ ეს საძირკველი არ ჩაუდგის აღს ის სახლი ვერი არსებებს ხო ხო და ჩვენ რას ვაკეთებ დღეს? ანუ ვანგრევთ ყველაფერს, მოდით ეხლა მოვსპოთ, გადავაგდოთ ვათრიოთ ქეჩოთი დეკანი, ხო? დავანგრევთ უნივერსიტეტის სისტემა, იმიტომ რომ მიასე მაწყობს და არაფერს ალტერნატივას არ გვთავაზობს. და რისთვის არის ეს ყველაფერი? გაუნათლებელი საზოგადოება, საზოგადოება, რომელიც არ ფიქრობს, ძალიან მარტივი სამართავია. ხო, ეხა თან მოთხოვნა რა იყო, ხო მან დავკონკრეტლები, რომ როგორც მე გავიგე, ანუ თვითონ 2020 წლის აი კორონავირუსის პანდემიიდან გამომდინარე, თვითონ მოსწავლეებს შეექმნათ, ნუ არა მარტო მოსწავლეებს, ზოგადად საზოგადოება შეექმნა პრობლემა რაზე, რომ ეხა გასაგებია ჩვენ ვერ მივდიოდით ადგილებში, სადაც იგივე თუნდაც დისტანციური სამუშაო იყო ყველგან, ხო? ანუ გამოცდებიც და ხო, გამოცდებიც გადავიდა დისტანციურად და ანუ მოთხოვნა იყო ესეთი, რომ დისტანციურად ჩამაბარებინე. ანუ დისტანციურად შეიძლება ადამიანს ჩააბარებინო იმ შემთხვევაში, როდესაც მართლა ისეთი რაღაც ხდება, ანუ რაც იყო ქვეყანაში მომხდარი, იგივე როცა პარალიზებულია ყველაფერი და შენ გიწევს სახლიდან საქმის გაკეთება, ხო? და ასეთ შემთხვევაში, როდესაც უკვე საზღვრები გაიხსნა, შენ ვალდებული ხარო მოხვიდე და აქედან გააკეთო, ხო? ეს ყველაფერი, თუნდაც გამოცდა იქნება, სწავლა იქნება, გამოცდის ჩაბარება იქნება, ზეპირად თუ არა იცი, მე იცი რას ვერ ხვდები, გიორგი. არა, აი ეს თქმა მინდა დავამთავრებ ხო, ბოდიშს მოხდეთ რომ თვითონ ა თვითონ ხა ესეთ შემთხვევებში წვე ხა ჩვენ ანუ გამოსავალი ის კი არ არის რომ მაგალითად დეკანი ვათრიოთ იგივე ამ შემთხვევაში ან მაგალითად ერთმანეთს სასტიკად გაუხსორდეთ არამედ აი თვითონ ფსიქოლოგიის ინსტიტუტის მოსაძლიერებელია რა კიდე ამასაც გაუსვამ ხას იმიტომ რომ ამ ადამიანებს ხო ვიღაც უნდა დაუჯდეთ კიდევ რომლებიც შთააგონებენ თუ გააგებინებენ როგორმე ანუ ყველანაირი ჩვენ ჩვენი უნდა ვცადოთ რა ყოველ შემთხვევაში რომ მერე კიდე რაღაც ბრალდებები არ წამოვიდეს ჩვენ და მიროთ თქვენ ეს არ გააკეთეთ თქვენ ამას ხელს არ უწყობთ და რა ვიცი ხო ხდებით ალტერნატიული გასამართლებელი უამრავი საშუალება შეიძლება იყოს მათ ნამდვილად მე იმ ხალხისაც ვერ გავიგე რეალურად რომლებიც მერე კიდევ ასეთ მოსწავლებს ამართლებენ ყველაფერი მთავრობაზე, ყველაფერი როგორც ასეთი, რა ვიცი, დეკანზე, ყველაფერი მათზე ვერ გადატყდება. ანუ ჩვენ აი მე რაზე გამომახვილე ყურადღება კიდე ვიცით, რომ ზოგადად რასაც ვაკვირდები ამ ურანულ ეპოქაში, ხო, საქმე მდგომარეობს იმაში, რომ რატომღაც დამნაშავეები დღეს ყოველთვის პლუს მხარეს არიან ხოლმე, რომლებიც იღებენ არასწორ გადაწყვეტილებებს და თავიანთი ექსცენტრულობით სარგებლობენ და ვარდებიან პლუსში, იმიტომ რომ ის იქცევა ამორალურად, ის იქცევა პლუს მაგას extraordinarurat sakmaot da is ai am ar minda vinme shorotsqo meoqeno magram brbostvis ratomgats aris magari da sheizleba aseti adamienebis kulti gakhdes kholme mere da qovltvis is mkhare romelis ambobs simartles romelis gamoirchiva magal moraluri da zneobrivi sakitkhebit qovltvis es mkhare aris kholme datchagruli anu ai ამას ხო ამ ყველაფერს ადამიანმა რო საღი აზრით შეხედოს, ამას ჭირდება შესაბამისი ჩემ თავს არ ვიქე, მაგრამ განვითარება ჭირდება რა, იმიტომ რომ ეხა ჩემნაირები, იგივე თქვენნაირები და იგივე აი ვინც ასე აზროვნებს საღად ხო, სამწუხაროა, მაგრამ დღეს ამ მატერიალურ სამყაროში უმცირესობაში ვართ ჩვენ. ანუ ჩვენ ჩვენი უნდა ვცადოთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საუბარი არის ძირითადად ეხლა რაზეა საუბარი? საუბარია ახალგაზრდებზე. ახალგაზრდები არის ჩვენი გენოფონდი. გინდა არ გინდა. და შესაბამისად, ანუ ჩვენ, ვისაც ორი წიგნით მეტი გვაქვს წაკითხული და ცოტა მეც ვერ ყვევით სამყაროს კანონებში, რა თქმა უნდა, მაქსიმუმი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს საზოგადოება ну ჩვენ წვლილი შევიტანოთ გამოჯანსაღებაში ამ საზოგადოების. როგორმე? ეხა გავდივართ რეკლამაზე, რეკლამის მერე დაუბრუნდებით სვენელს. რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში ასტროლოგიური საათი ლია ბარათაშვილთან ერთად.
გავაგზელო ძვირფასო მეგობრებო და მინდა იმით გავაგზელო რომ უკვე კარგი საზოგადოებრივი პროცესებზე ვისაუბრეთ და ეს იმდენად დიდი თემაა რომ მრავალი საათი შეგვიძლია ჩვენ ამაზე ვისაუბროთ და დრო არ აგვაქვს ამდენი უბრალოდ და პერსონალურ ცხოვრებაში იმიტომ რომ საზოგადოება მაინც პერსონებისგან შედგება და აი როგორ უნდა დავინახოთ ეს პოზიტიური გამოვლინება ამ ურანის, ხო? იმიტომ რომ ნუ ზოგი ადამიანი იღებს ამას ამ პოზიტიურად და როგორ უნდა დავინახოთ ნეგატიური? თან ნეგატიური არის რადიკალურად ნეგატიური, მაგრამ არის ისეთი ნეგატიური, რომელიც აი უბრალოდ რაღაცას აპროტესტებს ადამიანი, მაგრამ არავის არ ერჩის არაფერს და უშუალოდ, ხო, იგივე ეს აი ეს ტატუების თემა, როცა ბევრი ტატუები აქვს, ესეც ხო ურანისტული თემაა, ხო, ადამიანი, ხო, ერთი ტატუ გაიკეთა, მეორე, მესამე, მეოთხე, ვეღარ ჩერდება. რატომ ვერ ჩერდება? იმიტომ რომ ურანი უტყავს, ეს განსხვავებულობა უნდა. კი, ამით არავის არ ერჩის, მარტო თავის თავს ერჩის ამ ტკივილსიდან. მაგრამ ეს უნდა, მაგრამ ვერ გამაგოფილდება ასე ურანი. მაგაშია. ხო, აი განსაკუთრებით სხვათაშორის რა ურანი, როდესაც ასცენდენტზე უერთდება ხოლმე ადამიანს, საერთოდ წარმოვიდგენია რა სიგიჟეები შეიძლება რომ გამოიტანოს მან წინახაზე. მაგრამ არანაკლებია ხა ურანი, როდესაც პირად პლანეტებთან შემოდის ხოლმე თანხვედრაში, ხა განსაკუთრებით აი ურანის და ვენერას ერთებაზე მინდა ერთ საინტერესო დეტალზე გამომახვილო ყურადღება, იმიტომ რომ ურანი როგორც აი ელექტროშოკი, ხო, თქვენ რაც ახსენეთ წინა ჩანართში, აი ვენერას როდესაც უერთდება ხოლმე, ამ დროს ესეთი საინტერესო გაელვებები შეიძლება ქონდეს ხოლმე ადამიანს, რომ უცბად შეიძლება აი თუ კი ვინმე იტყვის იმას, რომ აი ერთი ნახვით შეყვარების გჯერა თუ არა, მაგალითად, ხო, არ არის გამორიცხული, რომ მაგ აი ისეთი რომ დაინახა ვიღაცას, მართლა შოკი იგრძნო იმ ადამიანისგან და არა მარტო მანდრა, სხვათაშორის ა კიდე შემიძლია გაუსვა ხაზი, რას გაუსვა ხაზი იმას, რომ ძალიან მაგარი გეგმები, პროექტები და შინაგანი სურვილები შეიძლება ქონდეს ხოლმე შემოქმედებითი თემები, ტალანტები, ისეთი ტალანტი შეიძლება ადამიანმა პროსტა გაიღვიძოს დილას და დაიწყოს ხატვა. და ერთ სიტყვი ზუსტად მაგ თემისკენ მივიდიოდი ხა, აი ეს ურანი ვენერა შეერთება კიდე ვისაც აქვს, აი დახედეთ ხოლმე კალიგრაფიაზეც თუნდაც როგორი საინტერესო ნაწერი გააჩნია ხოლმე ამ დროს ადამიანს, რა მაგარი საინტერესო ნაწერი გააჩნია ხოლმე. და როცა მერკურის უერთდება, თქვენ ფიქრები უნდა ნახოთ. ეს კალიგრაფიაზე წახვე. ხო. და საერთოდ მერკურის რო უერთდება, რა ფიქრები აწუხებს ხა ეგეთ ადამიანს, საერთოდ წარმოვიდგენია კიდე რა. და თუ ორივეს უერთდება ხო საერთოდ. კალიგრაფია გაიყო. ხო, ხო, მაგრამ პოზიტიურიც არა, იმიტომ რომ ხა ჩვენ ხა ხა მეც ხა ბევრ კონსულტაციებს ვატარებ ხა შენს რაღაცა და ხა ხო არიან ადამიანები, რომელიც რეალურად ძალიან პოზიტიურად იღებენ, მაგრამ ეს უკვე ის ადამიანები აქვს, ვისაც განვითარების დონე ყოფნის და ეს უკვე გარდადის შემოქმედებით მომენტში. ძალიან შემოქმედებითი ადამიანები არიან. თან არ არის აუცილებლად რომ აი ზამაიც ხატოს არ ნიცეკოს ადამიანმა. არა, ნებისმიერი სფერო ეხა შემოქმედება, ხა ბუღალტერი თუ არ არის, აი ზამაიც ბუღალტერიაში არ არის შემოქმედება, თორე დანარჩენ სფეროებში ხო ყველგან არის შემოქმედება და ხო, ანუ ჩვენ უნდა ავიღოთ ხა რომელი ნიშანში ხდება ეხა ეს ასპექტი, სადიკრება და იმ ნიშნიდან და იმ სახლიდან გამომდინარე შეგვიძლია რომ რაღაც უკვე დიაგნოზისავით უთხრათ უკვე ადამიანს, ხო, უჩიოთ დაუშვათ რაში აქვს ნიჭი ადამიანს და რაში შეიძლება რომ უეცრად მოხდეს ეს გახსნა. ეს როგორი საინტერესო პროცესია, როცა შეიძლება რომ ვაი მე საერთოდ უნიჭო ვარ ამ სფეროში, აი ასე გონია ადამიანს, უნიჭო ვარ ამ სფეროში საერთოდ და უცებ მოდის, შეიძლება 50 წლის იყოს ის ადამიანი, სულ არ არის უროლო არიცის ასაკის ხვათაშორის, ხო, 50 წლის ასაკში უცებ რაღაცა კარი გაიხსნა და უცებ აღმოაჩინა ადამიანმა თურმე არა, თურმე ეს არის ჩემში შეგნით, ხო? ხო, ეს კარგი სიტყვაა, ხა უცებ მოულოდნელად სპონტანურად შეგვიძლია ესე თქვა, იმიტომ რომ ურანს არ აქვს ზოგადად გეგმები, ესეთი რეჟიმი, რომ აი ამ დროს ამას ვიზამ, იმ დროს იმას გავაკეთებ, ეს ჩვენ არც კი ვიცით ხოლმე, ხა როდის შემოვიდა. არა, მაგის პროგნოზირება შეუძლებელია. ძალიან, ამიტომაც ხა აი წინა რამდენიმე წუთისთანაც ხა მაგაზე გავამახვილე ჩვენს ყურადღება, რომ იგივე იმ ურანის ტყუპებში გადაბზანების თემაზეც ხა რა იქნება და როგორ იქნება. ანუ თან ორი ვარიანტი არსებობს. თითქოს აი შუა რაღაც ვარიანტამდე ვერ გავდივართ ხოლმე რა, ხა თან მიგდებით. არა, რადიკალურია, ყოველთვის რადიკალურია. ანუ მათ უკროშუალეც ვერ ვიგავ. უკროშუალეც ვერ ვიჭერთ ხოლმე და ან ერთი მხარე უნდა იყოს აქ ამოტიტუებული და ან მეორე, სხვა ვარიანტი უბრალოდ თითქოს არ არის. მაგრამ აქ უნდა აუცილებლად გიორგი ვახსენოთ, ხა ვერ წარმოიდგინო, არ წარმოიდგინო
გაიგოს ჩვენმა მსმენელმა, რომ ჩვენ ეხლა მოუწოდებთ დაუშვათ, ან მარტო იდეების სფეროში წავიდეთ, ან მარტო ნგრევაში წავიდეთ. ჩვენ აუცილებლად უნდა გავაჟღეროთ ის მომენტი, რომ ჩვენ ცხოვრობთ მატერიაში. ჩვენ ცხოვრობთ სატურნის ფარგლებში. აი, ჩემი მუდმივი მსმენელი ვინც არის, ჩვენ ძალიან ბევრჯერ ვისაუბრეთ, სტუმრებიც ყავდა სატურნზე, ძალიან ბევრი ვისაუბრეთ და სატურნის თემა კარგად გავხსენით, მაგრამ აი ეხლა აქ მე მინდა მე და შენ რა გავაკეთოთ, ისე შევაერთოთ ეს ორი თემა, ანუ ურანის თემა და სატურნის თემა, რომ იქნებ ადამიანმა, ადამიანმა თუ ისწავლა ბალანსი ურანსა და სატურნს შორის, ის ადამიანი ბედნიერი ადამიანია. ბედნიერი კი არა, საოცრად პროგრესული იქნება. საოცრად პროგრესული ადამიანი. ხო და აი ამაზე მინდა ცოტა გავხსნათ ეს თემა. იმიტომ ანუ ეხა რა არის, იცით საერთოდ სატურნი ყოველთვის თავისი რგოლებით გვეუბნება ხოლმე რას, რომ ხა ეს ჩარჩოებიც კი ბატონო რისთვის არსებობს? ანუ ჩარჩოები აუცილებელია. ვერ წავუვალთ ჩვენ ამას რა. იმიტომ ხა როგორც ჩვენ ამ მატერიიდან ვერ ამოფრინდებით და ვერსად ვერ გავექცევით ამ რეალობას, რაშიც ვართ, ისე ამ ჩარჩოდან ეხა ჩვენ. ანუ სვანაირად სატურნი თვითონ არის მატერიის კანონი. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ხა და ამ კანონს ხა ჩვენ თუ კანონის გადაკეთება გვინდა, რა ვიცი, ხა მაშინ ამ სამყაროს შეფენილები ვიყოთ. ამ სამყაროში არ ვიქნებით გასაგები. სხვა სხვაგან უნდა ვიყოთ მაშინ. ხა საქმე იმაში მდგომარეობს, რომ თვითონ ხა აი ნახეთ როგორი მომენტია, იგივე ადამიანური პრინციპებიდან გამომდინარე, იგივე მორალური ბუნებიდან გამომდინარე, ხო? არსებობს რაღაც ჩარჩო, რასაც მაგალითად აი როგორ უარი სადაც ნახეთ, აი დააკვირდით ამ შემთხვევაში მაყურებელს მიმართავ, როგორ იქნება ეს სერიოზულ პროგრესულად თუ სერიოზულ რეგრესულადაც არ უნდა განვითარდეს დედამიწაზე მცხოვრები ადამიანთა მასის ეს ცხოვრება, ხო? ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ჩვენი კანონები მაინც გვექნება. იქნება ეს შინაგანი მორალური ბუნებიდან, თუ იქნება ეს უკვე კონსტიტუციიდან გამომდინარე. იმიტომ რომ კონსტიტუციის გარეშე სახელმწიფო ვერ არსებობს, ხო? ამიტომ განმეორდები კიდევ ერთხელ, რომ მოგწონს ეს არ მოგწონს, თუ როგორც იქნება, ხო? აი სატურნის პრინციპს ჩვენ ვერ დავკარგავთ. ამის შანსი არა. გარდა კონსტიტუციისა ელემენტარულ ბუნების კანონები ავიღოთ, ბიზიდულობის ძალა ავიღოთ ელემენტარულად, ხო? ანუ ეხლა ეს ცოტა დაბალი ვიბრაციული ფენა გამოდინარე თქვენ რეგრესიდან გამოდინარე თქვი და ნუ ამიტომაც და ეხლა მაღალ განვითარებაში ხო უკვე რა ხდება? ანუ საერთოდ ურანი თუ კი ადამიანმა დატვირთა როგორც მისი ესე იგი საღი აზრი, როგორც კითხვა, როგორც შემეცნება, როგორც ახალი აღმოჩენები თუნდაც, როგორც ახალი ექსპედიციები თუნდაც, როგორც შემოქმედება, ელემენტარული შემოქმედება თუნდაც ნებისმიერ დონეზე. აქ არის ლაპარაკი, კარგად დავხატე თუ ცუდად დავხატე, კარგი ლექსი დავწერე თუ ცუდი. აი კარგი და ცუდი აქ არ არსებობს, აქ არის ის რაც მოგდის, ხო? ხო, ანუ თუ ეს ყოველ შემთხვევაში ჩვენ შევკარით როგორმე და დავამუშავეთ, ანუ ჩავთვალოთ ხა რაც თქვი, რომ ადამიანთა გავწმინდება ალბათ, არ ვიცი საწავალ, აი ძალიან რაღაც. აი ეგ არის მთავარი, რომ ნახეთ, როდესაც ჩვენ დიდხანს ვართ რაღაც რეგრესულ თემებში, როცა ჩვენ დიდხანს ვართ მოძველებულ თემებში, კი კანონსაც აქვს, ნებისმიერ კანონს აქვს ის თვისება, რომ ძველდება, ხო? შესაბამისად ეს რაღაცა რომ ძველდება, დაუშვათ იგივე ავიღოთ ადად წესები, ხო? დაუშვათ, ადრე იყო წესი, რომ აუცილებლად ბიჭი მოდის, თხოვს მშობლებს, დანიშნავს გოგოს, ხო, მერე ნიშნობას გადაიხდიან, მერე ქორწილს გადაიხდიან. დღეს ეს ასე უკვე არ არის. ანუ ის ადათი, ის წესი მოძველდა, მაგრამ ხო ამის სანაცვლოდ კი გვაქვს სხვა ტიპის ურთიერთობები. ამას შევეგუეთ ჩვენ, ხო? აი ეგ არის სატურნის და ურანის ისა. შევეგუეთ, მაგრამ შეხედე ის ძირითადი, ანუ ოჯახი, მაინც ოჯახის სახე აქვს. ეს არ აქვს სხვა რამე სახე. ხო, ანუ ვიტყვი ხარ, როგორი მომენტია ის, რომ ზოგადად ეხლა იგივე ხა ოჯახური თემები, აი კარგი ურთიერთობის თემები რაც წამოწიეთ, ხო, წინ ახლა დღეს ურთიერთობა იწყება, მთავრდება, იწყება, მთავრდება. ანუ ეს ურანულ ეპოქისთვისაც დამახასიათებელია რა ეს ყველაფერი. და რატო? იმიტომ რომ ჩვენ უკვე აი მე მსიამოვნებს ბევრი ადამიანი, ბევრი ადამიანი ცოტა ვესაუბრები ხოლმე, ბევრი ცოტა მომდის ხა ჩემთან კონსულტაციაზე, მსიამოვნებს ხოლმე, რომ უკვე თვითონვე ხვდებიან, რომ ვიცი, აი მე მგონი მენტალურად ვერ შევეწყვეთ ერთმანეთს. კი, ვეუბნები, მენტალურად ვერ შევეწყვეთ ერთმანეთს, იმიტომ რომ როცა ეხა ადამიანები ხო აი სიყვარული რა არის, ხა მეცნიერული კუთხით სამი ნაწილისგან შედგება, ხო? პირველი ეს არის ჩვენი ფიზიკური ლტოლვა, იმიტომ რომ ფიზიკურად თუ მე ადამიანი ვერ დავინახე, ვერანაირად ვერ შევიპარე. რა თქმა უნდა. მეორე ეს არის მენტალური ლტოლვა, იმიტომ რომ მე კონტაქტზე უნდა გავიდე იმ
ადამიანთან და მესამე არის ეს ზებუნებრივი, რასაც ეძახით ალბათ სულიერი ლტოლვა, ხო? თუ ეხლა ამ სამიდან ერთი მაინც არის, რა ვიცი, დარღვეული თუ რა. დარღვეულიდან არ არის საერთოდ. კი ბატონო, ანუ იქ სრულყოფილი ურთიერთობა არ ვეთქვი. არ ვიცი რამდენი იქნებიან ერთ შეიძლება მთელი ცხოვრებაც იყვნენ, მაგრამ მეჭვება, ანუ ზოგადად არ იქნება რა სრულყოფილი რა ეს ურთიერთობა და. ამიტომაც ხო ეუბნები ხოლმე, რომ აი მითუმეტეს ასეთ ეპოქაში ხო ამ ურთიერთობებს ჭირდება შესაბამისი რეგლამენტი, უნდა დავარქვათ ყველა ურთიერთობას რა ქვია, აი ჩემი გრძნობა რაც არის რეალურად, ხო აი იმისას რამდენად შეესაბა, ის რას ფიქრობს თუნდაც ამ ურთიერთობაზე, რას ვითხოვ მე ურთიერთობაში თუნდაც და ასე შემდგომ, იმიტომ რომ ანუ სატურნის ჩარჩოები მაინც შემოდის და საჭიროა. თუ ამას არ შემოვიტანთ, ხო რა გამოდის? გამოდის ის, რომ ყველაფერი არის ძალიან არამყარი. აჯაბ სანდალი გადასაყრელი მე რეალურად. არამყარი, კი, დაუბერა მაქა, კარმა დაუბერა გადააგდო. ხო, თუ სატურნს არ შემოვიტანთ. ამიტომ ეს ორი პლანეტა, ანუ ძველ ასტროლოგიაში ასე უძახენ, დახურული და ღია კარი. ხო, ანუ არ შეიძლება რომ ერთის ან მეორეს გარეშე შევიღოთ. თუ ჩვენ ურანის გარეშე ვცხოვრობ, ჩვენ რეტროგრადულ საზოგადოებაში ხვდებით და ეს რა თქმა უნდა გვახჩობს მერე, მაგრამ თუნთლად ურანის თემებზე გადავდივართ, ეს არის ანარქია, რევოლუცია, ნგრევა. არა, უარეს ვიტყვი, ანარქია, რევოლუცია, ყველაფერი კი, მაგრამ თვითონ აი ადამიანის სულიერი პოტენციალის მოშლა, აი ამას სულიერი პოტენციალის მოშლა, იმიტომ რომ ძვირფასო მეგობრებო, რობოტიზაცია კი, რობოტიზაცია, ადამიანი, ნახეთ, ის ურანი ვერ გამაყოფილდება ვერანაირად გარდა შემოქმედებითი თემებით და გარდა მენტალური განვითარებით. თუ ჩვენ როცა შემოდის ეს ენერგია, ამ ენერგიას გძნობთ მაინც და მერე აი გვინდა რომ ეს ენერგია ვერ ხვდებით რა ენერგია, მაგრამ რაღაცით ვერ გამაყოფილდებით. ჯერ გადაგვაქვს პარტნიორულ ურთიერთობებზე პარტნიორი არ გვაკმაყოფილებს, მერე საკუთარი შეული არ გვაკმაყოფილებს, მერე რაღაც სამსახური არაფერი არ გვაკმაყოფილებს. რატო? იმიტომ რომ ანუ ჩვენ ცნობიერებაში ვერ გადმოგვაქვს ეს ენერგიები. როგორც კი ამ ეს გადმოგვაქვს ცნობიერებაში, ხვდებით რომ მე ვარ შემოქმედი სიტყვაზე, მე ვარ ასტროლოგი, მე ვარ მეცნიერი. შემოქმედი ვიყო, კაცო, მანქანებს ვაკეთებდი, მაგრამ მაინც შემოქმედი ვარ, ხო? აი როგორც კი მაგას ვაცნობიერებ და როგორც კი ვცდილობ რომ ამაში განვითარდე და ახალი მიდგომები გამოვიმუშაო, აი ეგ უკვე ლაგდება ყველაფერი. აი მაგალითს მოიყვა კიდე თუნდაც. საერთოდ ურანულად როდესაც არის ხოლმე ადამიანის შეპყრობილი და ცოტა დესტრუქციულად, იმ ადამიანის იდეები ან გეგმები არის ხოლმე, როგორ იცით, ესე იგი აი რაღაც ცხოველის დონეზეა დაყვანილი, რომელსაც აი უცბად იმ მომენტში რაღაც უნდა და იმის იქით რა არის შეიძლება აი ეს მომდენო იდეა, ხო, აღარ იცოდეს უბრალოდ. აი ეს უნდა კი ბატონო, მაგრამ აი იმის, ხო, იმის იქით რა ხდება მე, რა რომ დასვა კითხვა, რომ კარგი ამას მოგცემ შენ, მე რა ხდება? აი ეს მოხდა მაგალითად თუნდაც აი უკვე პატარა პოლიტიკური რაკურსი რო გავაკეთო, იგივე თუნდაც ახლა 90-იან წლებში, ოდესაც უნდა 80-იან წლების ბოლოსაც, როცა ადამიანებს აი თავისუფლების თემები რო წამოვიდა ეჟინა და ყველა სახელმწიფო რო თავისუფლება მოითხოვა და დაიშალა საბჭოთა კავშირი და დამოუკიდებლობა მივიღეთ და ასე შემდგომ, ბჭო, მივიღეთ, მაგრამ ანუ რეალობაში იმის იქით რა განვითარება გვაქვს, ხო? ანუ რა რელსებზე შევდექით, ხო? ანუ აი დაახლოებით ეგრე გვაქვს ახლა ევროკავშირთან დაკავშირებითაც საქმე, რომ კი ბატონო, მე არ ვეწინააღმდეგები ამ ყველაფერს. მივიღე სტატუსი ან შევედი ევროკავშირში, მაგრამ მე რას ვაკეთებ? ვთქვით როგორი მომენტია? ანუ აი ეს next ideas, ანუ შემდგომი იდეები, ხო, რეალურად ეს მე დასახული უკვე უნდა მქონდეს, რომ მე რო იქ შევალ, ანუ მე მარტო ამ ცხოველური რაღაც უცხაბედი რომ მომაწვევა ინსტინქტებით კი არ უნდა ვიყო გარემოცული, ხო, აი ეს სატონის ორგანიზებულობაც მჭირდება, რომ შემდგომ გავზომო მაგალითად, რომ მომდენო აი რა დამხვდება, სად შევდივარ, რა შემიძლია რომ გავაკეთო, რით შემიძლია რომ იქაურობა ჩემი თავი მოვაწონო. აი ეს წლები 90-იან წლები რო ახსენე, ხო, იქ დაინგრა, გასაგებია რომ ეს ეხა ჩვენზე არ იყო და მასშტაბური პროცესი იყო, გასაგებია, მაგრამ მე ძალიან დიდხანს ვერ შევქმენით ეს სატურნი, სახელმწიფო ძალიან დიდხანს ვერ შევქმენით, ძალიან დიდხანს არ მოხდა იქ და ამიტომაც ძალიან გვიჭირდა ბევრი წელი, ხო, სხვა სახელმწიფო უფრო ჩქარა მოახერხა სამის გაკეთება ვიდრე ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენი, ნუ ეხა აღარ მინდა ეხა ჩვენი რუკაც ისეთი
მძიმეა რეალურად, საკუთარ მძიმე. ძალიან მძიმე. ხო, ეხლაც დაახმეგეთან ხმები, ეხლაც დაახლოებით ადამიანებს ვერც აი მინდა ევროკავშირი, მინდა, კაი, მინდა ევროკავშირი, მაგრამ არ მინდა. არ არის, რომ გავინმებრო რაღაც ვეცინააღმდეგებით, რაღაც ეგეთ ხდები. აი, უბრალოდ მინდა რომ გაგააზრებინოთ რა, კარგად, როგორი მომენტია, რომ როგორც ადრე იყო, აი ეს ერთი ვაიდან მეორე უიში რო არ აღმოჩნდეთ, ხო, რაღაც დაახლოებით ეგეთი მომენტია, თორე არც მე არ ვარ პოლიტოლოგი და ეხლა არც თქვენ, ხო? არც მე, არა, კარგია, გადასარევია, მაგრამ მე არ იყოს ის, რომ აი ევროკავშირში შევედი, თითოეულ ადამიანზე ვიძახი, რომ რაღაცები, ისეთი რაღაცები შეიცვალა, რაც ჩემთვის მისაღები არ არის, ხო? მე არის ხოლმე უკმაყოფილება. კი, ყოველთვის. შინაგანი უკმაყოფილება. კი, რაც მივიღეთ იმ 90-იან წლებში, პრინციპში, რომ აი მივიღეთ დამოუკიდებლობა, მაგრამ ისეთი პერიოდები გაიერა თვითონ საქართველოს, რომ საბოლოო ჯამში ყველა უკმაყოფილოა. დღეს მე მეცაც ვიტყვი არიან, ხო, ისეთებიც კი არიან რეალურად დღეს, აი მეცაც ვიტყვი, რომ ზოზოგიც იმასაც კი ამოს იქ მირჩენო და დარჩენაო, რა, ხა არიან ეგეთებიც არსებობენ, კი, ბევრი შეხვედრია საკმაოდ და რა ვიცი, ხლა ზოგადად კარგად დასაფიქრებელია, ანუ ბევრი რამე რა კუთხით დაკონკრეტები, კიდევ ერთხელ რომ როცა ჩვენ რაღაც კონკრეტული იდეა გვაქვს და მივისწრაფვით იქითკენ, ცოტა შორშმჭრეტულობაც უნდა გამოვიჩინოთ, რომ შემდგომ რა ვიცოდეთ, შემდგომ ეს რა განვითარებას მიიღებს და რა ჩარჩოში ჩავჯდები ჩვენ. იმიტომ რომ ჩარჩო აუცილებლად იქნება. იქნება, ყველგან იქნება. და აუცილებლად და აი უნდა ძალიან კარგად ხედავდეთ აი ამ ჩარჩოს, რომელიც იქნება. მერე და თითოეულ ადამიანს შეეხება ეს. თორე ძალიან კარგია, რა თქმა უნდა. ხო, თვითონ ხა ურანია მასა და მასობრივი საკითხები და ხა ამიტომაც. ამიტომ მე ხა აი გადაცემის ბოლოს მაინც უნდა ვთქვა, რომ მე რა თქმა უნდა პირველ რიგში რასაც სოსურვებ ჩვენ ახალგაზრდობას, იმიტომ რომ ცალკე თაობების თემაზე სულ ვაპირებ, რომ გავაკეთო გადაცემა, ცალკე აი თაობები დაბადებული დავშოთ 90-იანიდან დავშოთ 2000-მდე, ხო, საინტერესო თემაა ძალიან და მაგრამ პირველი მე რასაც სოსურვებდი ჩვენ ახალგაზრდობას, ხო, იმისთვის რომ აი ეს ენერგიები დატვირთოს, პირველ რიგში საჭიროა განვითარება და სწავლა. სწავლა და სწავლა და სწავლა კიდე რა, სხვანაირად, ვერანაირად ვერ აკმაყოფილდება ეს ყველაფერი და სხვანაირად ეს ენერგიები იმუშავებს ძალიან დესტრუქციულად, რაც ავნებს თითოეულ ადამიანს, ავნებს სახელმწიფოს და ავნებს საზოგადოებას. კი, გეთანხმებით. ასე რომ ძალიან გული მტკივა, როცა ვხედავ, რომ ზოგ უნივერსიტეტში, ზოგ სასწავლო დაწესებულებაში ძალიან დაბალი დონეა ხოლმე სწავლის და იგივე აი ეს მოთხოვნა ონლაინ გამოცდების იგივე მაჩვენებელია და დაბალი დონის და მე ვთვლი, რომ რა ვიცი, აი იმაზე რაც უნივერსიტეტში მოხდა ძალიან მაჩვენებელი ესეთი მაგალითია და მე მგონია, რომ ამაზე შესაბამისმო უკანონმდებლობა უნდა იყოს. აუცილებლად უნდა გაცეს. ამას სატუნი თუ არ დაუპირისპირე, ეს მიიღებს უკვე ანარქიის სახეს. ეს უკვე ძალიან მაუნი არა უნივერსიტეტისთვის მარტო, არამედ საზოგადოებისთვის ფლიანტ. აუცილებლად მაგაზე უნდა იყოს საპასუხო რეაქცია შესაბამისი ორგანო. ხო, იმიტომ რომ ჩვეულებრივი ძალადობა, ეხლა და მე მგონი დღევანდელ ეპოქაში ყველა იმას ვიძახით, არა ძალადობას, ხო? ეს ყველას ეგვაკერია პირზე და ეხლა თუ არა ძალადობას, მაშინ კი ბატონო, აქ აუცილებლად ეს არ უნდა გაატარონ ასე და არ უნდა დატოვონ პასუხის გარშე. ეს ძალიან მავნე თემებია საზოგადოებისთვის. კი, იმიტომ რომ ადამიანი კარგავს უკვე თავის მორალურ იმას, რა ქვია, ბუნებას და დამთავრებული იქნება მაგით. ეხლა მინდა დაგემშვიდობოთ, ამით ვასრულებ ჩვენ დღევანდელ გადაცემას და ყოველივე სიკეთეს გისურვებთ. გისურვებთ, რომ იყოთ ყოველთვის შემოქმედებით პროცესში, ყოველთვის განვითარების პროცესში, ფხიარულად, სხვათა შორის ურანი ფხიარულება და ბედნიერად, კარგად იყავით. Radio Georgian Times-ის ეთერში ასტროლოგიური საათი ლია ბარათაშვილთან ერთად.